David Sergenko, Upasom Shobiarobas and Dakavshirebit Ganzkhadeba Gaaketa Ministris Tkmit, Upasom Shobiarobas Sakhelmtsipo Sadazgvebo Programis Shemadgeneli Natsiliia da Pirveli Ivlisidan Misi Gamoqeneba Sheezleba Qvela Shobiares. მნიშვნელოვანია დავაზუსტოთ, რომ უფასო მშობიარობა, როგორც ესეთი, შედის ძირითადად, ანუ საბაზო პაკეტის შემადგენლობაში, რომელიც ამოქმედდება 1 ივლისს და სხვა სამედიცინო სერვისებთან ერთად მოიცავს, რა თქმა უნდა, მშობიარობასაც. ანუ 1 ივლისიდან საქართველოს ყველა მოქალაქე, ვისაც კი ეს დაჭირდება, რა თქმა უნდა, უზრუნველყოფილი იქნება ამ სერვისის ანაზღაურებით. ანუ ეს იქნება პოლისის შემადგენელი ნაწილი.